Бас Америкელი კონგრესმენი წერილი ნატოს სამითან დაკავშირებით საქართველოს სერიოზული მხარდაჭერა ასიაფასებს საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკელი კონგრესმენების წერილს. როგორც მაია პანჯიკიძე აღნიშნა ბუქარესტის სამიტის შემდეგ, როდესაც ითქვა რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი ქვეყანა, შემდეგი ნაბიჯი უნდა ყოფილიყო სამოქმედო მაპი გავიდა 6 წელი და საქართველოს დღეს აქვს ორი ძალიან ქმედითი ინსტრუმენტი ნატოში ინტეგრაციისთვის. ეს არის წლიური ეროვნული გეგმა და ნატო საქართველოს კომისია, რომელიც ინტენსიურად მუშაობს. 42 ამერიკელმა კონგრესმენმა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჯონ კერის წერილით მიმართა კონგრესმენები მიესალმებიან ამერიკის შეერთებული შტატების ძალისხმევას ნატოს 2014 წლის სამიტზე პრიორიტეტად აქციოს ნატოს გაფართოების პერსპექტივა. ის რომ ამერიკის კონგრესის ძალიან სოლიდური შემადგენლობა, ძალიან ცნობილი კონგრესმენების სახით მხარს უჭერს საქართველოს შემდგომ ინტეგრაციას ნატოში, არის ჩვენთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა, ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი და ჩვენ ძალიან ამაყები და კმაყოფილები ვართ, რომ ეს ხდება სწორედ ახლა.